Boeing-ი ერთ-ერთი უმსხვილესი საავიაციო და თავდაცვის ტექნიკის მწარმოებელი კორპორაცია. თავისი მთლიანი მუშახელის რაოდენობას 10%-ით შემცირებს. ამის შესახებ ინფორმაციას უცხოური მედია Boeing-ის აღმასრულებელი დირექტორის ინფორმაციაზე დაყრდნობით ავრცელებს. კელი ორტბერგის ცნობით, მათი ბიზნესი რთულ მდგომარეობაშია და კომპანიის აღდგენა მოითხოვს მკაცრ გადაწყვეტილებებს. კომპანიისთვის წარუმატებელი პერიოდი მას შემდეგ დაიწყო, რაც წლის დასაწყისში Boeing 737 MAX 9 ალასკას ავიახაზების რეისის შესრულებისას მწყობრიდან გამოვიდა და ფრენის დროს კარი მოწყდა. Შეგახსენებთ, რომ Boeing-ს დასავლეთ ლოკაციებზე მომუშავე 30,000-მდე თანამშრომელი პარასკევს გაიფიცა და კომპანიის ყველაზე პოპულარული მოდელის 737 MAX-ის წარმოება შეაფერხა. ეს პირველი შემთხვევაა 16 წლის განმავლობაში, როდესაც კომპანიაში დასაქმებულებმა შეთავაზებული კონტრაქტი უარყვეს და სამუშაო ადგილები დატოვეს. გახანგრძლივებული გაფიცვა Boeing-ს მილიარდები შეუძლება და უწოდეს, განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ თვითმფრინავების მწარმოებელს უკვე ემუქრება საკრედიტო რეიტინგის შემცირება. მასშტაბური გაფიცვა მხოლოდ გაგრძელება მღელვარებით ცავსე 2024 წელს. კომპანიისთვის პრობლემური პერიოდი იანვრიდან დადგა. ცივი ტენიანი ზამთრის შემდეგ ინგლისმა ოფიციალურად გამოაცხადა, რომ 2024 წლის მოსავალი ერთ-ერთი ყველაზე მცირეა ქვეყნის ისტორიაში. ახალმოკვლევა მაჩვენა, რომ ზამთარში მოსულმა უხმანალექმა ძირითადი აგროპროდუქტის, მათ შორის ხორბლისა და შვრის მოსავლიანობა მნიშვნელოვნად შეამცირა. ამის შესახებ ევრონიუსი წერს. მედიის ინფორმაციით, ხორბალთან და შვრიასთან ერთად ქერისა და ზეთოვანი რაფსის მოსავლიანობა 40-წლიან მინიმუმზე. თუ არ ჩავთვლით COVID პანდემიურ 2020 წელს, წინასწარი გამოთვლებით ფერმერთა ზარალი მხოლოდ ამ 4 კულტურის მიმართულებით 700 მილიონ ევრო გადააჭარბებს. ცივმა კლიმატმა განსაკუთრებით დააზარალა ინგლისის სწრაფად განვითარებადი ღვინის ინდუსტრია. მწარმოებლები ფიქრობენ, რომ ყურძნის მოსავალი წელს სხვადასხვა რეგიონში 30-დან 75%-ამდე შემცირდა. ფერმერები შიშობენ, რომ კლიმატის ცვლილების გავლენა მომდევნო წლებში კიდევ უფრო გაიზრდება. საბერძნეთმა 2030 წლისთვის მზისა და ქარის ენერგიის გაფართოებისა და სათბურის აირების ემისიის შემცირების შემდეგ მასშტაბური გეგმა წარადგინა. ამის შესახებ როიტერსი იტყობინება. განახლებული გეგმით ათენი მიზნად ისახავს ქვეყნის ელექტრომომარაგებაში განახლებადი რესურსების წელი 82%-მდე გაზარდოს, ნაცვლად 66%-ისა, რომელიც საბერძნეთმა 2019 წლის გეგმაში გაწერა. ახალი სამიზნემაჩვენებლები ევროპულ კომისიას დასადასტურებლად უკვე გადაეგზავნა. აღსანიშნავია, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ენერგეტიკისა და კლიმატის სტრატეგიები დეტალურად განსაზღვრავს 2030 წლისთვის ბლოკის ემისიების 55%-მდე შემცირებაში წევრი ქვეყნების კონტრიბუცია რა იქნება. საბერძნეთის შემთხვევაში კი ხმელთაშუა ზღვის ქვეყანა მოეხერხა და კლიმატური პირობების ხელშეწყობით განახლებადი ენერგიის წარმოება 2014 წლიდან დღემდე გაორმაგა. ქვანახშირზე მომუშავე ელექტროსადგურების უმრავლესობა კი დაიხურა. გეგმის წარდგენაზე საბერძნეთის ენერგეტიკის მინისტრმა აღნიშნა, რომ ქვეყანამ უკვე გადაჭარბებით შეასრულა მწვანე ენერგიასთან დაკავშირებული ყველა გეგმა და შემცირა სათბურის აირების ემისიები, თუმცა მანვე აღნიშნა, რომ განახლებული გეგმა არ პასუხობს კლიმატის ცვლილებების გამოწვევას, რომელიც უფრო და უფრო მეტად მწვავდება. Facebook-ისა და Instagram-ის მფლობელმა კომპანია Meta Moldova-ში 20 ოქტომბრის არჩევნებამდე ჯგუფური ანგარიშები წაშალა, რომელიც რუსული დეზინფორმაციის გავრცელებას ისახავდა მიზნად მოლდოვის რუსულენოვან მოსახლეობაში. როგორც დასავლური მედია წერს, Meta Facebook-ში 7 ანგარიში 23 გვერდი და 1 ჯგუფი წაშალა, ხოლო Instagram-ზე 20 ანგარიში, რომლებიც სოციალურ ქსელის პოლიტიკას ეწინააღმდეგებოდა. ყალბი ანგარიშების ქსელის წაშლა Meta-მ მანამ შეძლო, ვიდრე ის ავთენტური და მასშტაბური აუდიტორიის მიზიდვა შეძლებდა. ყალბი ანგარიშების უკან მდგარი პირები სოციალურ ქსელში პოზიციონირებ როგორც დამოუკიდებელი ახალი ამბების გამოცემები და მომხმარებლები გადაჰყავდათ სხვა არხებზე, ძირითადად ტელეგრამზე. ცნობისთვის გეტყვით, რომ 20 ოქტომბერს მოლდოვაში გაიმართება საპრეზიდენტო არჩევნები და ამასთანავე რეფერენდუმი ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. სოფლიოს უმსხვილესი საფინანსო ჰოლდინგის BlackRock-ის კონტროლში არსებული აქტივების საერთო მოცულობამ რეკორდულ 11 ტრილიონ 500 მილიარდ დოლარს მიაღწია. მხოლოდ ბოლო ერთი კვარტლის განმავლობაში ჰოლდინგმა დამატებით 221 მილიარდი დოლარის კაპიტალი მოიზიდა, რაც აგრეთვე რეკორდული შედეგია. თავისი არსით BlackRock-ი აქტივების მმართველია, რომელიც სხვა ადამიანებისა და კომპანიების აქტივებს მართავს, თუმცა მარტივად რომ ვთქვათ, ინვესტიციას მათ ნაცვლადებს. გამართული ბიზნეს მოდელის გარდა ამერიკულ კომპანიას შეუფღალავი რეპუტაცია, მაღალი ამონაგები და გლობალური მასშტაბის კავშირები გამოარჩევს.